აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან გალობლიშვილი საქართველოში სლოვაკეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩ მატუშ ბუშოვსკის შეხვდა. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე მთავრობის თავმჯდომარემ ელჩს აფხაზეთის მთავრობის საქმიანობის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. აფხაზეთის ტერიტორიაზე არსებული ვითარება გააცნოდა ადგილობრივი მოსახლეობის ფუნდამენტური უფლებების სისტემური დარღვევის შემთხვევებზე ისაუბრა. ელჩმა საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ სლოვაკეთის რესპუბლიკის მთავრობის მტკიცე მხარდაჭერა დაადასტურა. შეხვედრაზე ასევე სამომავლო თანამშრომლობის გაძლიერების შესაძლებლობები განიხილეს. ჩვენ დღეს შევხვდით სლოვაკეთის ელჩს, მადლობა გადაუხადეთ მას იმ სამშვიდობო პოლიტიკის მხარდაჭერისათვის, რასაც ჩვენ ვახორციელებთ და დავსახეთ მომავალი გეგმები, რათა კიდე უფრო მეტი სიკეთე მიიღოს ჩვენმა დევნილმა მოსახლეობამ. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ლაშა დოლბაძე უხელმძღვანელებს. ახლა დანიშნული მინისტრი თანამშრომლებს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან გალობლიშვილმა წარუდგინა. აღნიშნულ თანამდებობაზე ლაშა დოლბაძემ ლევან თევზაია შეცვალა. ლაშა დოლბაძეს კერძო და საჯარო სექტორში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. 2024 წლის სექტემბრიდან დღემდე იკავებდა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის პირველი მოადგილის თანამდებობას. ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმა ბატონმა ლევან თევზაიამ პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა თანამდებობა და აღნიშნულ თანამდებობაზე დაინიშნა ბატონი ლაშა დოლბაძე, რომელსაც ამ მიმართულებით მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. მადლობა მინდა გადავხადო აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეს ბატონ ლევან გალობლიშვილს და მის გუნდს აღნიშნული ნდობისთვის და მჯერა მათთან ერთად ჩვენ ერთობლივად შევძლებთ აფხაზეთის დევნილი მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას. ლევან გალობლიშვილის ხელმძღვანელობით აფხაზეთის მთავრობის მორიგის ხდომა გაიმართა. მთავრობის წევრებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხები განიხილეს. ხდომაზე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტის წევრებმა 2025 წლის გეგმები და პროგრამები განიხილეს, რომელიც აფხაზეთიდან დროებით დევნილი მოსახლეობის საჭიროებებზე იქნება ორიენტირებული. მომავალ წელს აფხაზეთის მთავრობის პრიორიტეტი განათლების, ჯანდაცვის და ინფრასტრუქტურის მიმართულებები იქნება. დაგეგმილია სამინისტროების პროგრამული ნაწილისა და დაფინანსების ზრდა. დღევანდელ მთავრობის ხდომაზე ჩვენ განვიხილეთ ბიუჯეტის საკითხი. 2024 წლის გამოწვევებიდან გამომდინარე ჩვენ დავგეგმეთ 2025 წლის ბიუჯეტი. ძირითადი მიმართულებები, ეს არის ჯანდაცვის მიმართულება, ინფრასტრუქტურული მიმართულება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, განათლების კუთხით დაიგემება მნიშვნელოვანი სიკეთეები. მთავრობის ხდომაზე დავსახეთ 2025 წლის სამოქმედო გეგმა, გამიხილეთ ყველა ის პროექტი და პროგრამა, რომელიც ორიენტირებული იქნება ჩვენი დროებით დევნილი მოსახლეობის საკეთილდღეოდ. დარწმუნებული ვარ, ახალი მინისტრთა კაბინეტის ხედვა თავმჯდომარის ხელმძღვანელობით მნიშვნელოვნად გაზრდის ჩვენი ბენეფიციარების ცხოვრების ხარისხს. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ახლა დანიშნულ ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრ ბატონ ლაშა დოლბაძეს წარმატებები უსურვო მომავალ საქმიანობაში. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს ხდომაზე 2024 წლის 9 თვის რესპუბლიკური ბიუჯეტის შესრულების შესახებ მსჯელეს. დასკვნები თავმჯდომარის პირველმა მოადგილემ, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ თამაზ ხუბუამ წარმოადგინა. მაყურადღება გაამახვილა დარგობრივი მიმართულებით სხვადასხვა პროექტების განხორციელების მნიშვნელობაზე ბიუჯეტის დაგეგმვის კონტექსტში. დეპუტატებმა მოისმინეს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრ ლაშა დოლბაძის ინფორმაცია თვის რესპუბლიკური ბიუჯეტის შესრულებისა და გაწეული სამუშაოების შესახებ. მისივე თქმით, ყველა შენიშვნა და წინადადება გათვალისწინებული იქნება 2025 წლის ბიუჯეტის შემოსავლების და ხარჯვითი ნაწილის დაგეგმისას. ყურადღება გამახვილდება ასიგნებების ისეთ გადანაწილებებზე, რაც უზრუნველყოფს რესურსების ეფექტიან განაწილებასა და განკარგვას პრიორიტეტული მიმართულებების მიხედვით. საკითხის განხილვის შემდეგ უმაღლესი საბჭოს წევრებმა კენჭისყრით მხარი დაუჭირეს რესპუბლიკური ბიუჯეტის 2024 წლის 9 თვის ანგარიშის დამტკიცებას. ჩვენ მოვისმინეთ ახალი მინისტრის მოხსენება ამ საკითხთან დაკავშირებით, ბატონ თამაზ ხუბუას მოხსენება, რომელიც გახლავთ კომიტეტის თავმჯდომარე, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის. განხილვას წინ უძღოდა კომიტეტებში განხილვები, ფრაქციებში განხილვები,
და შეფასება იყო დადებითი და ამასთანავე იყო მთელი რიგი რეკომენდაციები, რომლებიც ბატონმა მინისტრმა გაიზიარა. ჩვენ არა უბრალოდ დავამტკიცეთ 9 თვის ანგარიში, არამედ დავსახეთ რა პრობლემებია გადასაჭრელი დარჩენილ დროში და რა უნდა გავითვალისწინოთ მომავალი ბიუჯეტის 25 წლის ბიუჯეტის დაგეგმისას. განვიხილეთ 2024 წლის რესპუბლიკური ბიუჯეტის აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის 9 თვის შესრულების ანგარიში, რომლითაც შემოვიდა აფხაზეთის მთავრობა, აღინიშნა უმაღლეს საბჭოს პლენარულ სტომაზე და მანამდე კომიტეტებსა და ფრაქციებში წინასწარ განხილვებზე, რომ პოზიტიური საქმიანობა გაწეული იქნა 9 თვის განმავლობაში, მაგრამ ამასთან ერთად რა თქმა უნდა ხაზი გაესვა იმ შენიშვნებს და რეკომენდაციებს, რომლებიც აუცილებლად გასათვალისწინებელია. უმაღლესი საბჭოს წევრებმა, აგრეთვე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ წარმოადგინეს თავიანთი წინადადებები, შენიშვნები, რეკომენდაციები, რომელიც ჩვენს მიერ აუცილებლად გათვალისწინებული იქნება 2025 წლის ბიუჯეტის დაგეგმისას. უფრო მეტ ყურადღებას მივაქცევთ იმ პროგრამებს, რომლებიც გაუმჯობესებს ჩვენი აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იძულებით გადაადგილებულ პირთა მინისტრმა დავით ფაცაციამ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოში მინისტრის საათის ფორმატში მიმდინარე ანგარიში წარადგინა. დავით ფაცაციამ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრებს დეტალურად გააცნო მისადმი დაქვემდებარებული სამინისტროს მიერ 2024 წელს 9 თვის საქმიანობის მანძილზე ჩატარებული და სამომავლოდ დაგეგმილი პროექტები. მინისტრმა ყურადღება გაამახვილა დევნილთა საცხოვრებლებში მცირე ფასიანი და გადაუდებელი სარემონტო სამუშაოების უზრუნველყოფის, ბინათმესაკუთრეთა მხარდაჭერის და ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობების, მუნიციპალური პროგრამებით სარგებლობის თანამონაწილეობის, დევნილთა განსახლების ობიექტებში სარემონტო აღდგენითი სამუშაოების ჩატარების უზრუნველყოფისა და აფხაზეთიდან დევნილი შეჭურებული მოსახლეობისთვის სარემონტო სამშენებლო მასალებით დახმარების პროგრამებისა და ქვე პროგრამების მიმდინარეობაზე. მოხსენების დასრულების შემდეგ დავით ფაცაციამ დეპუტატების შეკითხვებს უპასუხა. ძალიან ცელი, საქმიანი, ძალიან კომპეტენტური მოხსენება მოვისმინეთ სამინისტროს საქმიანობის თაობაზე. მრავალი, ასე ვთქვათ, პრიორიტეტული საკითხი იქნა წარმოჩენილი, რომლითაც დაკავებულია სამინისტრო და გაგვიზიარა მინისტრმა თავისი აპარატის დამოკიდებულება სამომავლო გეგმებისადმი და იმ პრობლემებისადმი, რომლის გადასაწყვეტად სამინისტრო შეიძლება ითქვას დღენია და სკრუპულიზურად მუშაობს. დეპუტატები ძალიან აქტიურად ჩაერთნენ მოხსენების განხილვაში, იმ საკითხების განხილვაში, რომლებიც დელეგირებულია სამინისტროს ფუნქციებზე, ვალდებულებებზე. ნაყოფიერია შრომა ნამდვილად. მადლობელი ვარ კიდევ ერთხელ გავიმეორებ ყველა იმ უწყების, რომელიც ჩვენთან ერთად მუშაობს დევნილთა პრობლემების მოგვარებაზე. განსაკუთრებით არის მძიმე სოციალურ-ეკონომიკურ პროგრამების და ინფრასტრუქტურულ საკითხების მოგვარება და მიმაჩნია, რომ ესეთი ანგარიში არის ძალიან მნიშვნელოვანი, ერთის ხრო ჩვენი უმაღლეს საბჭოს მიმართ, მეორე ხრო მოქალაქეების მიმართ და ჩვენ გავაგრძელებთ ამ მუშაობას და გავაგრძელებთ ღიაობას და ტრანსპარენტობას ყველა კუთხიდან მიმართულებით. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან გალობლიშვილი ხონში აფხაზეთიდან დევნილ ახალგაზრდებს შეხვდა. ღონისძიება ხონის სათემო განათლების ცენტრში გაიმართა. ლევან გალობლიშვილმა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად სამშვიდობო პოლიტიკაში ახალგაზრდების ჩართულობის მნიშვნელობაზე და აფხაზეთის მთავრობის მიერ მომავალ წელს განსახორციელებელ გეგმებზე ისაუბრა. ახალგაზრდებმა მათთვის საინტერესო ყველა კითხვაზე პასუხი უშუალოდ ხელმძღვანელი პირებისაგან მიიღეს. ჩვენ მქონდა გასვლითი ღონისძიება ხონის მუნიციპალიტეტში, სადაც შევხვდით ახალგაზრდებს. ძალიან დიდია მათი ინტერესი, ძალიან დიდია მათი ჩართულობა იმ პოლიტიკის განხორციელებაში, რასაც შერიგების პოლიტიკა ქვია. ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული მათგანის ჩართულობა. ესეთი შეხვედრებს მე დარწმუნებული ვარ, თავის უშედეგი ექნება, ნამდვილად ექნება და რაც უფრო მეტად ხშირად ექნება და ამაში აფხაზეთის თავობა მიიღებს მონაწილეობას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და მისასალმებელი იქნება სამომავლო ურთიერთობებისათვის და მშვიდობისათვის.
გვიან თუ ადრე ქართულ სახელმწიფო მოერევა ამ პრობლემას და ჩვენ დავრუნდით ჩვენ სახლებში. ასევე მინდა ხაზი გაუსვა ახალგაზრდების ჩართულობის მხრივ დაინტერესებას. მათი აქტიურობა უნდა განაპირობოს ის, რომ აფხაზეთის თემატიკა არ იყოს დავიწყებული სახელმწიფოში. ჩემი ოჯახი არის წარმოშობით აფხაზეთიდან, მე აფხაზეთიდან ვარ. ძალიან მნიშვნელოვანია შერიგების პროცესში ჩვენი ახალგაზრდების ჩართულობა. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იძულებით გადაადგილებულ პირთა მინისტრი დავით ფაცაცია ისნის რაიონის გამგეობისა და აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლებთან ერთად ისნის რაიონში მდებარე დევნილთა განსახლების ადგილებში შექმნილ ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობებს შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა დევნილთა წინაშე არსებულ საჭიროებებზე, სოციალური ინფრასტრუქტურული მიმართულებით განხორციელებულ და დაგეგმილ პროექტებზე ისაუბრეს. დევნილთა წინაშე არსებული გამოწვევების შესწავლისა და მათზე მორგებული პროექტების დაგეგმის მიზნით შეხვედრები მთელი ქვეყნის მასშტაბით გრძელდება. პირველში მინდა ისნის რაიონის გამგეობას მადლობა მოუხადო და ყველა თბილისის გამგეობას ძალიან აქტიური მუშაობისთვის დევნილთა ჩასახლების ობიექტებში სხვადასხვა პრობლემების მოგვარებისთვის. ჩვენ ერთობლივად სააგენტოსთან ერთად გამგეობებთან ერთად მუშაობ და მინდა კმაყოფილებით აღვნიშნო კიდე ერთხელ დევნილთა აქტიურობა და მეორე მხრივ მათი მხრიდანაც სხვადასხვა დაყენებული პრობლემები, რომელსაც ვგეგმავ და ვამუშაობ და რა თქმა უნდა მოვაგვარო და მოვაგვარებ. ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ასლან ბჟანიამ რამდენიმე დღის წინ თანამდებობა დატოვა. თანამდებობა ასევე დატოვა ეგრეთ წოდებულმა პრემიერ-მინისტრმა ალექსანდრ ანკვაპმაც. შეგახსენებთ, ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო პარლამენტმა ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის გადადგომას მხარი დაუჭირა. ბჟანიას მოვალეობას ეგრეთ წოდებული ვიცე-პრეზიდენტი ბადრა გუმბა ასრულებს. შეგახსენებთ, რომ ასლან ბჟანიას გადადგომა ოპოზიციამ აიძულა. 15 ნოემბერს სოხუმში რუსულ აფხაზური წოდებული საინვესტიციო ხელშეკრულებების გაპროტესტებისას აქციის მონაწილეებმა სამთავრობო შენობის კომპლექსის მიმდებარე ღობის ნაწილი დაშალეს და პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე შევიდნენ. შემდეგ კი ეგრეთ წოდებული სამთავრობო შენობები დაიკავეს. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წევრები ოკუპირებულ აფხაზეთში განვითარებულ პროცესებს ეხმაურებიან და აცხადებენ, რომ მოვლენები კრემლიდან იმართება და ამ ეტაპზე მნიშვნელობა არ აქვს დე-ფაქტო მთავრობის შემადგენლობას. ეს მხოლოდ სახელებისა და გვარების ჩანაცვლება. ვინც არ უნდა აირჩიონ იქ მოსკოვის მიერ რეკომენდირებული თუ ადგილობრივი იმ მომიტინგეების კადრები, ეს არაფერს არ ცვლის თბილისთან და საქართველოსთან მიმართებაში, მის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობასთან და სუვერენიტეტთან მიმართებაში. ეს არის ჩვეულებრივად, როგორც მიტინგის ლეიტმოტივი იყო ბიზნესმენების უფლებების დაცვა იმ კანონების არ მიღებით, რომლებიც მათ უფლებებს ზღუდავდა, იქნება იმ ადამიანის დაყენება ამ პოსტზე, რომლებიც მათ ინტერესებს დაიცავს. აფხაზეთს მართავს რუსეთი. აქედან გამომდინარე, რა ხრიკია, ეს ძალიან, ასე ვთქვათ, ყურადღებით უნდა შევისწავლოთ კიდევ და გამოაჩენს, თუ ვინ გაიმარჯვებს არჩევნებში, ანუ მე ვიტყოდი, ვის დანიშნავენ რუსეთიდან. ოკუპირებულ აფხაზეთში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით მედიაცენტრ მთავარში აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ ჯემალ გამახარიამ ისაუბრა. მან არსებულ სიტუაციასა და ახალ დე-ფაქტო არჩევნებზე გაამახვილა ყურადღება. ჯემალ გამახარიამ აღნიშნა, რომ ოკუპირებულ აფხაზეთში ახალი დე-ფაქტო არჩევნები ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის გადადგომიდან სამ თვეში უნდა დაინიშნოს. დიდი ალბათობით ან 15 ან 16 თებერვალს გამართება დე-ფაქტო საპრეზიდენტო არჩევნები. ბატონმა ბჟანიამ უკვე გამოაცხადა, რომ ის აპირებს კენჭის ხრას მომავალ არჩევნებში. ოპოზიცია ვის დაუპირისპირებს და კიდევ ვინ იქნება კანდიდატი, ეს ჩვენ ჯერ არ ვიცით. საქმე იმაშია, რომ იმ ოპოზიციურ ფლანგზე სრული ერთიანობა ამ საკითხთან დაკავშირებით არ არის. იქ არის სამი გამოკვეთილი კანდიდატი, მაგრამ ჩვენ გამოცდილებიდან ვიცით, რომ შეიძლება კანდიდატების რიცხვი კიდევ გაიზარდოს. შესაძლებელია რაღაც
ბლოკები შექმნან და იმ სამმა კანდიდატმა სამივე ერთად არიყაროს. Ну, ამას მოვლენები გვიჩვენებს. აფხაზეთში საინტერესო რთული და წინააღმდეგობრივი პროცესები მიდის და მათი ანალიზი. გააზრება არის აუცილებელი იმისთვის, რომ ჩვენ გვქონდეს სწორი პოლიტიკა ოკუპირებულ ტერიტორიასთან მიმართებაში. აღნიშნავს ჯემალ გამახარია. უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე რამდენიმე გარემოებაზე საუბრობს და ფიქრობს, რომ რუსეთი ფსონს კვლავ ასლან ბჟანიაზედებს. ასლან ბჟანიას სახელზე მოსკოვიდან მოდის 2025 წლის 9 მაისს მოსკოვში რო გამართება საზეიმი მეორე მსოფლიო ომში, დიდ სამამულო ომში გამარჯვების 80 წლისთან დაკავშირებით, აი იქ 7 თვით ადრე პატიჟებს ესე იგი პუტინი ბჟანიას. ახლა ბჟანიას აი ეს ამბები რო არ მომხდარიყო, მარტში მაინც იყო არჩევნები, მორიგი არჩევნები. ესე იგი, ეს თებერვალში ჩატარდება თუ მარტში ჩატარდებოდა, აბერ მაისში უკვე პრეზიდენტის რანგში პუტინი იწვევს ბჟანიას მოსკოვში, აი ზეიმს. ახლა რას ნიშნავს ეს გასაგები? ახლა რამდენიც არ უნდა აცხადონ მათ, რომ მათი სულეთია მის აირჩევს და არის ბჟანიაზე და აგერ ამის დამადასტურებელი საბუთი. თბილისის სამხატვრო აკადემიის საგამოფენო დარბაზში აფხაზი მხატვრების ნამუშევრები გამოიფინა. გამოფენა მოეწყო იმ აფხაზი მხატვრებისადმი სოლიდარობის ნიშნად, რომელთა ნამუშევრები რამოდენიმე თვის წინ სოხუმის ცენტრალურ საგამოფენო სივრცეში გაჩენილი ხანძრის შედეგად განადგურდა. საგამოფენო დარბაზში წარმოდგენილი ტილოები აფხაზეთელი მხატვრების 1970-1980-იანი წლების საკურსო და სადიპლომო ნამუშევრებია, რომლებიც აკადემიის მუზეუმის ფონდში ინახება. თითოეული მათგანი აკადემიის კურსდამთავრებულია. დამსწრე საზოგადოება სიტყვის მიმართეს აფხაზეთის განათლებისა და კულტურის მინისტრმა დავით მორგოშიამს, სამხატვრო აკადემიის რექტორმა ყარამან ქუთათელაძემ, საქართველოს მხატვართა კავშირის თავმჯდომარემ გურამ ცერცვაძემ, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს დეპუტატმა ნუგზარ გალობლიშვილმა. პროექტი აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს მხარდაჭერით განხორციელდა. დაგეგმილია ნამუშევრების კატალოგის გამოცემაც. იდეა დაიბადა, როგორც კი გავიგეთ, ამ საშნელი ტრაგედიის შესახებ, ამ ხანძრის შესახებ, რომელიც მოხდა სოხუმის ცენტრალურ საგამოფენო დარბაზში, რომლის შედეგად განადგურდა 4000-მდე ნამუშევარი. ჩვენს სამხატვრო აკადემიის მუზეუმის ფონდში დაცული არის ყველა იმ მხატვრის ნამუშევარი, რომელთა ნამუშევრები იქ სოხუმის გალერეაში განადგურდა. მოხარული ვარ, რომ ეს იდეა გარკვეულწილად განმახორციელეთ და რამოდენიმე ნამუშევრის გამოფენა მოწესრიგებად შევძელით, მათ ასევე ჩაუტარდა სარესტავრაციო საკონსერვაციო სამუშაოები, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა აფხაზეთის კულტურისა და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს და რა თქმა უნდა აფხაზეთის კულტურისა და განათლების სამინისტროს. ეს არის არაჩვეულებრივი იდეა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს განხორციელდა სამხატვრო აკადემიაში. ეს უდიდესი ეროვნული საქმეა და კიდევ ერთხელ ჩვენი დაახლოებისთვის მხატვრებთან მე მაგალითად არ მაქვს გაწყვეტილი ურთიერთობა. აფხაზი იყო ის თუ ქართველი იყო, ამას მნიშვნელობა არ აქვს და ჩვენ ცხოვრობდით როგორც აი ძმები და ერთი ოჯახები. აფხაზეთელი მხატვრები, აფხაზი ეთნიკური აფხაზები წლების განმავლობაში სწავლობდნენ სამხატვრო აკადემიაში, მიიღეს უმაღლესი სამხატვრო განათლება და ქართულ-აფხაზური კულტურის შემადგენელი ნაწილი არიან მათი შემოქმედება და მნიშვნელოვანი ეს ფაქტი, რომ მომავალშიდაც ესე გაგრძელდება, ჩვენ შევრიგდებით ქართული კულტურა და აფხაზური კულტურა ეს ერთიანი კულტურა გახლავთ და ჩვენ ერთად ვიცხოვრებთ. ქალაქ ფოთში აფხაზეთიდან დევნილი მოზარდებისთვის სამხატვრო მასტერკლასი ჩატარდა. პროექტის მონაწილეებმა მხატვარ ხუტა კვარაცხელიასთან ერთად ფერწერულ ნამუშევრებზე იმუშავეს. მიუხედავად იმისა, რომ თემა თავისუფალი იყო, ნორჩმა მხატვრებმა ორიგინალური ხედვით განსხვავებული ფერადი ნამუშევრები შექმნეს, რომელიც აფხაზეთს დაუკავშირეს. ნახატები წლის ბოლოს ტრადიციულად კალენდრის სახით დაიბეჭდება. პროექტი აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს ინიციატივით ხორციელდება, რომლის მიზანია აფხაზეთის თემის გააქტიურება და სამშვიდობო პროცესებში დროებით დევნილი ახალგაზრდების ჩართულობა.
თუ კიდევ ჩატარდება აი ასეთი ბევრი ღონისძიებები ჩვენ ბავშვებს რაღაცა სტიმული მიეცეროთ ცხოვრების და იმედი მოგვეცემა ჩვენ თვითონ აფხაზეთში დაბრუნების. აფხაზეთში რა გვახასიათებს მთა, ზღვა, მდინარე და პალმები, ეს არის სილამაზე. სილამაზე აფხაზეთის და აი ეს ჩაუნერგე ამატარა ბავშვებს და მომავალში მე მგონი კიდევ უკეთესად დახატარებ. დავხატე აფხაზეთის პატარა სიუჟეტი. გამოვიყენე გაზაფხულის მთები, ასე ვთქვათ, სხვა ნავი, რადგან გამოჩენილიყო უფრო და რაღაც ერთ, ნუ, უბრალო არ ყოფილიყო და ნაპირი გამოვკვეთ. ასევე გამოვიყენე ცაზე უფრო ღია ფერები, რომ მთები უფრო გამოჩენილიყო და ნახატი ლამაზად ყოფილიყო. გვინდა რომ ყველაფერი თავიდან იყოს ბედნიერად და მრავალფეროვნად საქართველოში. უფრო ღია ფერებს ვიყენებ და გადავწყვიტე ეს დამახატა, რადგან მრავალფეროვანი ყოფილიყო როგორც აფხაზეთი. ის ამბასადორში აფხაზეთის თასზე საცხენოსნო შეჯიბრი და პკოლებათა გადალახვა გაიმართა. ღონისძიება საქართველოს საცხენოსნო ხალხური თამაშობების განვითარების ეროვნული ფედერაციის ინიციატივით და აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს მხარდაჭერით განხორციელდა, რომელშიც აფხაზეთიდან დევნილი მხედრებიც მონაწილეობდნენ. საცხენოსნო შეჯიბრს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის მინისტრი დავით მორგოშია ესწრებოდა. საპრიზო ადგილებზე გასულ ცხენოსნებს თასები და მედლები აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის მინისტრმა დავით მორგოშიამ და აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს თანამშრომელმა გიორგი ბერიანიძემ გადასცეს. საცხენოსნო შეჯიბრის გამართვა მიზნად ისახავს სპორტის ამ უძველესი სახეობის პოპულარიზაციას ახალგაზრდა თაობაში და ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვიდრებას. ცხენოსნობა ეს არის ჩვენი ისტორიული და სპორტული მემკვიდრეობა, რომელსაც სჭირდება მხარდაჭერა. ჩვენ აუცილებლად გავრცელებთ ჩვენი აფხაზეთელი მხედრების მხარდაჭერას და აფხაზეთის კლუბის მომავალ შეჯიბრებებში. ეს შეჯიბრება არის, რომელიც ტარდება კაჭერტის ამბასადორში, უკვე ტრადიციული მეხუთეჯერ ტარდება. უკვე მესამე თაობის აფხაზეთი მონაწილეები ყავს და ძალიან სამაყვა, რომ ასე ამ ძირძველ სპორტს ესეთი გულისყურით ეკიდებიან. აფხაზეთის სახელით ასვაიზო პირველად. დღევანდელი შეჯიბრი ძალიან კაი იყო. ამ ცხენით იყო ჩემი პირველი შეჯიბრი და ძალიან ყვაოფილი. მინდა რომ ამ ცხენით ბევრი წარმატება მივასწიო კიდე სხვა ცხენებით და უფრო წარმატებული გავხდით ჩემ სპორტში. დედაენის პარკში ექსტრემალური სპორტის ფესტივალი ჩატარდა. ექსტრემ ფესტის ორგანიზატორი ეთნიკურად ოსი არსენ მამეტოვია, რომელიც თბილისში საცხოვრებლად დაახლოებით 3 წლის წინ გადმოვიდა. ფესტივალი სპორტის სამინისტროსა და საქართველოს სკეიტბორდის ფედერაციის მხარდაჭერით უკვე მესამედ ჩატარდა თბილისში და მასში 80-ზე მეტმა ახალგაზრდამ მიიღო მონაწილეობა. სამდღიანმა ასპარეზობამ გამარჯვებულები BMX-ის, სკეიტბორდისა და ექსტრემალური სპორტის სხვა კატეგორიებშიც გამოავლინა. შეჯიბრს სპეციალურად ფესტივალისთვის ცხინვალის რეგიონიდან ჩამოსული დევნილი მოზარდებიც ესწრებოდნენ, რომლებმაც დედაენის ბაღში დამონტაჟებული სპეციალური დაფის საშუალებით ოს თანატოლებს სამშვიდობო გზავნილები გაუგზავნეს. არსენ მამეტოვი აპირებს, რომ ფესტივალი გორში, ქუთაისსა და ბათუმშიც ჩაატაროს. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შევძელით ამ ფესტივალის ისევ გამართვა. მესამე წელია უკვე ტრადიციულად ვაწყობთ. ახალი მონაწილეები გვემატებიან საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან. ძალიან ბედნიერი ვარ, როდესაც ვუყურებ, როგორ სიამოვნებთ და ერთობიან ამ სპორტით. ნამდვილად სპორტი აერთიანებს. ძალიან მომწონს ეს სპორტი და ძალიან, ანუ, აღფრთოვანებული ვარ. მე ვარ ახალგორიდან წარმოშობის და მინდა ვუთხრა, რომ ოდესმე ახალგორეში, ახალგორიდან ის არის. ოდესმე დავბრუნდებით სუყელანი და იქ ვქნებით ოდესმე სუყელანი.